მოგესალმებით. დღეს გადავწყვიტე, რომ მეგრული ხაჭაპური მოგივზადოთ. საინტერესოა ძალიან, რთულიც არის, არ არის მარტივი. და მოდი ვცადოთ, აბა რა გამომივა ეხლა. ზომი იზრდება ჩვეულებრივად თბილი წყლით. აი ფქვილი მაქვს აღებული. 500 გრამი უნდა იყოს ერთი გუნდა. ცომი 400 გრამი უნდა იყოს ამ ერთი გუნდისთვის ხველი, კვერცხი და ზემოდან მოსაყრელი ყველი ჭირდება აუცილებლად. მოდი ჯერ ცომზე ვისაუბროთ. ცომი არის ჩვეულებრივი ცომი უბრალოდ როგორც ყველა ამზადებთ. ამას ჭირდება მარილი, აი ესე დაახლოებით ესე მარილი სამბოთ 15-16 გრამი მარილი. საფუარიც ესევე ხელით აი როგორც მე მასწავლა ჩემ დედამში აი ესე დავაყრი. დაგჭირდება თბილი წყალი. სანამ ეს საფუარი ცოტა გააქტიურდება და გაფუშფუშდება, მოდი მე ხოთ კარგ ცივ კოკა-კოლას დავიტო. სხვა ასეთი ზევა უყვარს, ენერგია რომ მომცეს, მომიმატოს ენერგია ჩვენმა პაცაცმა გემრიელმა კოკა-კოლამ. აი ესე გავიწებ ესა ცოტა გააქტიურდე საფუარი, შეგიძლიათ ცალკე დააყენოთ საფუარი. ცომი უნდა იყოს აუცილებლად რბილი, მაგარი ცომი არ უხდება. იმიტომ მე ბებიაჩემმა მასწავლა ქართლში სხვანაირად ზილავდა ცომს, მაგარ ცომს ზელავდა რამოდენიმე ჯერ. ეხლა მეგრელებმა მასწავლეს რომ უნდა იყოს ძალიან რბილი და ფაფუკი ცომი და მე ეს უფრო მომწონს. ამოფუმფულდა ჩვენი მოზელილი ცომი, ისეთი ფუშფუშა და კარგია. მოდი ახლა ნახოთ ის. გადმოვიდა ამაჩიდან. ოდეთ ამოვა გუნდავებ ახლა. გამოცხა ჩვენი მეგრული ხაჭაპური, მე მგონი ურიგო არ გამომივიდა, მშვენიერი გამოვიდა. რა სიტყვის ერთი ჩემი მეგრელები რა სიტყვიან ერთი როგორ მაინტერესებს, როგორ გამომივიდა ეს ხაჭაპური. სუპერიო ეს მარსა, იმდენი ყველი მოვაყარი და ჩადნა. ესე განსხვავდება მეგრული ხაჭაპური სხვა ხაჭაპურებისგან. ამას ჭირდება მეგრული კარგი ყველი და ზევიდან ბევრი ყველი და კვერცხი. აი ესეთია ჩვენი ძვირფასი ხაჭაპური. ამას მე დავჭრი, კიდე ცხვება რამოდენიმე ხაჭაპური და წავალ ბაზარში და მიურბეინებ ჩვენს რესპონდენტებს, საყვარელ და კარგ რესპონდენტებს. მოვედი ჩემი გდანის ბაზარში, მოვამზადე მეგრული ძალიან გემრიელი ხაჭაპური, რა თქმა უნდა ცივ-ცივ კოკა-კოლასთან ერთად და მოვუტან ახლა არაჩვეულებრივ ადამიანს. გამარჯობა. გამარჯობა. აი ეს გემრიელი ხაჭაპური და ცივი კოკა-კოლა უნდა გაგასინჯოთ. მადლობთ, დააგემოვნეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ ხართ, როგორ ძანდებით, როგორ დაისვენეთ ეს ზაფხული? კარგად, სურამში ვიყავით, ფენს სახში. კარგად. ძალიან კარგი, კარგი იყო დასვენება. მუშაობა როგორი დაიწყო ახლა? არის ხალხი? არა, კარგია. დაიწყო, შემოვიდა ხალხი და აუბრუნდა. კი, კარგი არის. ძალიან კარგი. დიდი ხანია აქ მუშაობ? 20
ეს ხოთი რიცხვია, ხვალ გახდება 23 წელი. 23 წელია რაც აბაზა. 2001-ში 11. რაცა, საიდან ხარ წარმოშობილი? სურამიდან. აჰა. ძალიან კარგი, ქართლიდან. კი ბატონო. ძალიან კარგი. ეხა გვიახოვდება არჩევნები. ციებცხელება რო იტყვენ ეს არჩევნების ფუსფუსი, ფუსფუსი. როგორ ფიქრობ თქვენ, ასელოდებით შეიცვლება არამე? უკეთესობისკენ თორე? უკეთესობისკენ ყოველთვის იცვლება. გაქვთ იმედი? კი ბატონო, ყოველთვის. ხუაპირებს წასვლას არჩევნებში? აუცილებლად, სურამში. ხო, ყველამ უნდა წავიდეს, ყველამ დააფიქსირო თავისი. კი, ყველამ. წინ ევროპისკენ, ნამდვილად. წინ ევროპისკენ, კი ბატონო. ნამდვილად ჭირდება და მოდი უთხრა ჩვენ მოსახლეობას, რომ უთხარი თქვენ, რომ ყველა უნდა წავიდეს, ყველამ თავისი აზრი უნდა დააფიქსიროს, აუცილებლად. აუცილებლად, ყველა უნდა წავიდეს და მიიღოს მონაწილეობა და თავისი აზრი გამოხატოს. თქვენ პირადად რის შეცვლა? აი, რას შეცვლით ჩვენ ქვეყანაში? აი, პირადად თქვენ რომ შეგეკითხოთ. ხალხის სამსახურის შექმნა ხალხისთვის. დანარჩენი ახლა მშვიდობა აუცილებლად, წესრიგი აუცილებლად. აი, რამოდენიმე რესპონდენტი ყავდა და დააფიქსირა, რომ ახალგაზრდები იღუპებიანო და რაღაც ცუდ გზაზე ადგილდნენ. ძალიან ბევრია. და ბევრმა ინატრა, რომ მინდა, რომ ახალგაზრდები დასაქმდნენ, სამსახურები გაუჩნდათ, მაღალი ხელფასები შემოსავალი. აუცილებლად, კი ბატონო, მეც მომხდება მაგის. რაკნას ახალგაზრდებსაც უნდა შველა. რაკნას ამატყობა და რაკნან იმატყაც. შველა უნდა. ისეთ შველა უნდა, რომ სორგზაზე იყოს და კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს და უნდა დასაქმდნენ. დასაქმდნენ პირველ რიგში, კი ბატონო. უნდა დასაქმდნენ, ჩაერთონ საქმე. კარგი. კი ბატონო. დაგემშვიდობები. კარგად მზადდებოდეთ და დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის. არ შეწუხდეთ, ძალიან გთხოვთ. არ არის საჭირო, არ გინ, არ მოიკრო თქვენ, გაყიდეთ. მადლობა. არ არის საჭირო, არ შეწუხდეთ. მადლობა და კარგად მზადდებოდეთ. კარგად მზადდებოდეთ, ნახვამდის. აი ხალხი, ხედავ ძალიან ლამაზ და საყვარელ ქალბატონს, ვისგანაც სულ ყიდულობ ხომ და ხალხჩუქნის და ხან როგორ ხარ? როგორ ძანდებით? მე ხაჭაპურები გამოვაცხე მეგრული და მინდა რომ დააგემოვნო და გასიჯოთ. ხო, ყიდულობდით ხომ მე პროდუქტებს? ეხა ვამზადებ და მოგვაქვს. შეიცვალა ჩვენი ფორმატი. მე საერთოდ აი თქვენი გადაცემა ძალიან მოყვარდა, ძალიან მომზადებული კერძებს. სახშიც ვამზადებ და ძალიან მიყვარს თქვენი მიერ. ქალბატონი არის აფხაზეთიდან, დევნილი არის, მოგეხსენება წინა გადაცემებში მოყვა თავის ისტორიას და მინდოდა რომ მომერცმია ხაჭაპური. ძალიან არ გამკიცხოთ, შეიძლება ისეთი არ არის, თქვენ უაცხოთ მეგრულს, აი ესე კარგს, მაგრამ არც ჩემია, მე მგონი ცუდი. როგორ ხართ? იყავით დასასვენებლად, დაისვენეთ? კი, ახლა დასასვენებლად. так ჩვენთან სახით ვარ, იქით მე არავინ არ ამკავს. ისე სადმე თუ იყავით სასვენ ან ზღვაზე ან მთაში? კარგი, შემოგევლია ძირა დროს, შემი ზღვის იარულია. რატო? სახში ბავშვი ბიჭი იყო. რატო თქვენა სახში ევროპაში პენსიონერები რო არიან და ისინი ხო მოგზაურობენ? ხო დადია. იმდენი ფუგუნება არ არის ეგონა. წვალობთ ამდე მთელი წლის განმავლობაში სიცხეში, ზამთარში და იმის უფლებაც არ აქვს. რატო გეცინება? გაიხარ. არჩევნები მოდის, მოგვიახოვდა ეს ციებცხელება. მოკლედ, რა ვიცი, ვემზადებით ყველა რომ წავიდეთ. რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ ყველაფერი, აბა ვემზადებით ჩვენც. დავაფიქსიროთ ყველამ ჩვენი აზრი, რა გინდათ რომ შეიცვალოს, რას ფიქრობთ, როგორი საქართველო გინდათ? თავისუფალი საქართველო გინდა. ბავშვებს რომ თავისუფლება ქონდეთ. აი რო სწავლობენ, რო წვალობენ, მომავალი ქონდეთ და გზა ევროპისკენ ალბათ. სანამდვილად ევროპისკენ ჩერდება. ნამდვილად, იმიტომ რომ გლეხები იქ ხო ძალიან დაფასებულები არიან. ძალიან და გჭირდება ნამდვილად, აუცილებლად, აუცილებლად ერთმანეთის ხარში დგომა და ერთმანეთის
გამარჯვება ალბათ. ხო რა გაწუხებთ? აი რა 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 პრობლემები გაქვს? ეხლა ჩემი პრობლემები ხუი. მე მინდა ჩემს სახლში რომ ვიყო აფხაზეთში. დაბრუნება პირველ რიგში და მშვიდობა სოფლიოში. ეს არის ყველა ქართველის ნატურა და ყველა ადამიანის სიხილი და დიდი გულისკივილი. დაბრუნდებით როდისმე ჩვენ კუთხეებში? როგორც ჩვენ იმედია ისე ჩემი მედი ჩამკვდარი არ არის ჩემში და ნახტავა. ეს ხაჭაპური არის ცხელი, კოკაკოლა არის. დაიხარე ჩემო კარტო. გული გაიგრილეთ, გემიერად. მადლობა. მადლობა თქვენო. შეამოვნებით მივირთმეთ ჩვენი ამო და ხაჭაპოთ რო თქვენი სურვილები აგისრულდეთ. მადლობა დიდი, დაიხარეთ. დიდი მადლობა ეკა. ეხა ხო იცი დრო დანის ბაზარში ვარ და დედაჩემიც აქ არის და დავინახერო მო ფრანჩული მიდი დედა ეხა ჩემი ლამაზი დედა ჩემი ხაჭაპურები გამოვაცხე მე გრული ხაჭაპურები და შენ ვერ გაგასინჯებ ხო? იქ უნდა მივიტა და ერთ საფარენ ქალბატონს. სად მიდიხარ დედა სოფში? იზასთან. იზასთან მიდიხარ. არჩენებს ხომ მიდიხარ? კი. აუცილებლად. რას გააცნეს? არ არსებობს. არ არსებობს რას გა. ხო ყველა უნდა წავიდეს, მაგრამ თავისი აზრი დააფიქსირო. აუცილებლად, აუცილებლად. რა უნდა შეიცვალოს? რას აი რასოც ყველაფერი, ყველაფერი. აი შენ რასოც ხდება, უფრო შეიცვალოს. პირველში მშვიდობა უნდა ყავდეს. შვიდობა პირველ რიგში. შენ სახლში დაბრუნდება არ გინდა შენ? რა თქმა უნდა, ჩემი შვიდობა რომ დაპყრე და ჩვენ სახლში დაბრუნდები. ამას ორი აზრი არ არსებობს. ბაზარში მე რომ მუშაობდი, მაშინ უჭირდა ხალხს. მე მგონი ეხლა უფრო უარეს იმ გამარება. უარეს იმ გამარება, ამას უფრო ყველაფერი. ეკონომიკური გამარება, რა ისი სურსათის ნაკლებობა, ყველაფერი. გაძვირება. გაძვირება, რა თქმა უნდა, ნიორი 15 ლარი გახდა, ნიორი. 15 ლარი. როგორ უნდა იარსებონ ხალხო? აი პენსიონერებს ცოტა სხვა შემოსავალი არა. ბევრ ადაპენსიონერს ხო შვილები ყავს, რომელსაც არ მუშაობენ, უმუშა ან კაპიკებზე მუშაობ. რითი უნდა იარსებონ? გადასახადები რითი უნდა გადაიხადონ? რა ეშველება ამ ხალხს? უპატრონოთ, უპატრონოთ, რითი პატრონი? იმედია, იმედი. იმედია რაღაცა, რაღაცა იქნება ყველასთვის. წავედი დედა. აბა წავედი. წადი ხედა ლიზას მიმიხედე. წავედი. წავედი. აბა როგორ ხარ ნელდეი და როგორ ძანდები? მადლობა გენერალ. ძალიან ლამაზად კი გამოიყურები. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგი. ცივი კოკაკოლა და მეგრული ხაჭაპური მოგარწვი. უღრმესი მადლობა. ხო საიდან ძანდებით? საიდან ხარ წარმოშობით? წარმოშობით ქართლიდან, გორიდან. უი რა სპარაკო, რომელი რაი, რომელი სოფლიდან? ირწმისი. უი მე არ ვიცოდით თქვენს ჩემი მხრის. ჩემი მხარეა. კი. მე წერედვიდან ვარ. ძალიან კარგი, კეთილი გენაც. როგორ ხართ? დაისვენეთ სამზაფხულს, სადმე იყავით დასასვენებლად? არ დამისვენია სიმართლე. სულაკავად. მუშაობ. დიდი ხანი აქ მუშაობ, დიდი წლებია? ალბათ 20-22 წელი. ოსტავით ძალიან მსახურები ადამიანებს და ამ ბაზარს. მსახურები ნამდვილად. და თქვენს ოჯახს ნამდვილად. თქვენ ხართ ოჯახის მარჩენალი? ნამდვილად მე ვარ ოჯახის მარჩენალი. როგორ უჭირს ადამიანებს უფრო უარეს მდგომარეობა? ძალიან უჭირთ ხალხს, აი ძალიან. ფასები გაზრდილია. ხალხი პენსიაზეა, მცირე ხელფასია ძალიან და უჭირთ ყიდვა პროდუქტებს. ადრე როგორც იყო, რომ დადიოდა ძალიან ბევრი ხალხი ბაზარში? არა, აღარ დადიან. ეხლა ძალიან გაჭირებული კატეგორიაც შემოდის ბაზარში. ძალიან გაჭირებული. დაგუშველება, რას ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ უნდა შეიცვალოს რაღაცა, რომ ეშველოს ხალხს. უნდა შეიცვალოს. ყველაფერი უნდა შეიცვალოს, ყველაფერი უნდა შეიცვალოს. პირველში
მთავრობა და მერე უნდა შეიცვალოს არც ნაციონალები, არც კოცები, არც მოცები, ახალი უნდა მოვიდეს. ნამდვილად ცვლილებების დროა. ნამდვილად ცვლილებების დროა. იცით რა მაინტერესებს? აი ევროპაში, აი ესე რომ შრომობდეთ, რომ შრომობენ, როგორ ჩვენ შრომობთ. იმან ისინი ხო ძალიან დაფასებულები არიან, გლეხები. ძალიან დაფასებულები არიან. გლეხები ნამდვილად. ჩემი შვილები ევროპაში არიან და იმათით მედგია პირსული, თუ რაკეთ არა. პური საჭმელს თუ იყიდით. იმათით ევროპაში არიან ჩემი შვილები. წინ ევროპის. ნამდვილად. კოაპირებს არჩენენ ზეთასაც ხომ იბზანებით. რა თქმა უნდა, ხმას მივცემ ცვლილებებს. ყველა უნდა წავიდეს ნამდვილად არჩევნებზე. რას ოცნებობთ? აი როგორ საქართველოში კი არა თქვენმა შვილებმა იცხოვროთ და თქვენ როგორი საქართველო უნდა იყოს, როგორ თავისუფალი მინდა იყოს საქართველო. ახალგაზრდებმა მინდა რომ თავისუფალ საქართველოში იცხოვრონ და ევროპულ საქართველოში მინდა რომ იცხოვრონ. სა ევროპის კენ წინ ევროპის აღარ გვინდა რუსეთი, დამთავრდა. რუსეთი მართლა არ მინდა. არ ჩემშილებს. ყველაფერი შეიძლება და ჩვენც ვიცხოვრობთ ბედნიერ. ჩვენც ვიმსახურებთ. იმედით ვცხოვრობთ ჩვენც, იმედით. ნამდვილად ამ დროს ჩემშილებს მაგალითად ხუთი შვილი მყავს და არავის არ უნდა საქართველოს. ყველას იქით უნდა ცხოვრობთ. იმიტომ რომ იქით ნახეს თავისუფლება, იქით ნახეს კარგი ცხოვრება, იქით ნახეს კარგი შემოსავალი და იმიტომ უნდა იქით ევროპის კეთება. იმიტომ ამდენ შრომ მე საათზე მოვიხართ ბაზარში. დილას 6 საათზე მივდივარ ხან 5 საათზე. სანამ ავიღებ საქონელს, სანამ მოვიტან უკვე 8-9 საათია და მე 9 საათზე რო დავიწყებ დალაგებას კი მომდის 11 საათი და მე კი ვზივარ ასე და უმეტეს საათამდე ხარ. საღამოს 10 საათამდე. აი რამხელა შრომას ეწევა, რამხელა შრომას ეწევა ადამიანები. რამდენი ტანჯვა წვალება? ძალიან დიდი, ძალიან შრომატევადი საქმეა ბაზარში. ყველაზე უკიდურესიც მგონია. ძალიან. ყველაზე უკიდურესი საქმეა ბაზარში თქვენ. აქაური შემოსავალი რასაც მუშაობთ ამდენი საათი, ფეხსეთ კეხათ, ამ ასაკში ხართ უკვე. თქვენ რო უნდა იყოთ სახლში და უნდა გეფერებოდნენ და ციტფოში იყო ყოფნით ან წამლებში ან ჭირში ხინში გასავალი ხო ძალიან ბევრი ნამდვილად არ მყოფნი სამ ყველაფერში მე რო შვილები არ მეხმარებოდნენ ე აქედან აი ყველაზე დიდი საჭმელი ჭამო ისიც ხორცეული არა ისე რა ლაითად რო ჭამო საჭმელი ეს ყველაფერი რა ძვირადღირებულია აი შვილებისგან ხოლმე. სტუმრიანობაც ხო დაიკარგა, მისვლამოსა დაიკარგა, დაწესაობა. მე მეზობლებს სადარბაზოში აღარ ვიცნობ. არ ვიცი ვინ ცხოვრობენ. იმიტომ რომ აღარც ჭირში დადიან ერთად და აღარც ხეში, ჩაკეტილი ცხოვრება მოვიდა. ჩაკეტილი. ვიცაშვილმა მამიდაშვილობა დაიკარგა, დედაშვილობა დაიკარგა. თითქმის დედმამიშვილობა დაიკარგა. ამ გაჭირვების გამო ვეღარ მივდივართ, ვეღარ ვაქცევ ყურადღებას, ვეღარ ვეხმარებით ერთმანეთს და ნამდვილად. კი ბატონო. კიდე გავიმეორებ, რომ წინ ევროპისკენ ჩვენც გვინდა კარგი ცხოვრება, ჩვენც ვიმსახურებთ, რომ ბედნიერები ვიყოთ, გავიღიმოთ, ერთმანეთი გვიყვარდეს, გაჭირებული რო ხარ, საცოდავი რო ხარ, აღარც იმის გული გაქვს, არც სტუმრის და არც არავის და რა ვიცი, ღმერთსავთ ხო, რომ თქვენი სურვილები აგისრულდეთ, აგვისრულდეს ყველას და რა ვიცი, ყველა ევროპისკენ და არა რუსეთი. ნამდვილად, რუსეთი ნამდვილად არის და რუსეთის მონობა ნამდვილად არის. კარგად იცი, ჩემი სოფელი არის ხინვალის გვერდზე და ესე იგი ის დღეს სუდათ მახსენდება. ის ომი რო დაიწყო და სულ ყველა მთელი ჩემი უბანი სოფლიდან ჩამოვიდნენ შუაღამისას გასაცოდავებულები და დამეცნენ თავზეა და ყველა ესე პოლზე ეყარნენ ჩემთან იწვნენ ესე პოლზე მთელი ორი კვირა ეგრე შევინახე მთელი რა ვიცი მეც აღქოვრო შეიცვალოს ყველაფერი ამარჩევნებმა გადაწყვიტოს იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში ნახოთ იმედით ცხოვრობს ადამიანი და მეც დიდი იმედი მაქვს იქნებ ერთხელ მაინც ჩატარდეს
სამართლიანი არჩევა. ერთხელმა. ნახვამდის კარგად ზანდებოდეთ, კარგად იყავით. აი ესე დასრულდა დღევანდელი გადაცემა. ცოტა გულით კივახომე და რაღაცნაირად ვღელავ მეც და განვიცდი ამ ყველაფერს, ამ გაჭირვებულ ადამიანებს, ამ ხელა შრომას დებენ, ამ ხელა ენერგიას ხარჯავენ და რისთვის, როცა გამოთი პური წაიღონ სახლში და სხვა არაფერი. მართლა სხვა არაფერი. ყავთ შვილები, ყავთ შვილიშვილები, ყველა სჭირდება ყვება, ჭამა, დასვენება, კარგი ცხოვრება, მეტი რამეს მე ხო არ ითხოვს ხალხო, არავინ არაფერს არ ითხოვს. აგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ყველა არჩევნებზე ევროპისკენ წინ. ნახვამდის.